16 ივლისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს გერგეტობას და მოიხსენიებს ღირს გიორგი ღმერთშემოსილს, ღირსი გიორგი მთაწმინდელის მოძღვარს, წმინდა მოწამე იაკინთე რომაელს, წმინდა მოწამეებს დიომიდეს, ევლამპის, ასკლიპიოდოტეს და გოლინდუხტს, წმინდა მოწამეებს მოკის და მარკოს, ღირს ალექსანდრეს, მღვიძარეთა სავანის და მარსებელს, წმინდა ანატოლის, კონსტანტინოპოლელ პატრიარქს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.